შორის ადგილი და ქვემოთ საბავშვო. არა, ისე შესახედავად არის ძალიან ისეთი რა, რომ მოდი როგორ თან დავჯდეთ თან. მოდი აბა საჭირო, მაინც რატ უნდა? რატომ დავით აქეთ დაჯექი შენ, იქიდან დაჯექი. იქიდან მომღორე, მაინც არა, ვილაპარაკოთ და მე ის. აჰა, შიგნიდან ეს სხვა როჟაა შიგნიდან. კი, ეს არის რაღაცა ბიძა როჟა ხარ რა. დიდი რიფიანი ბიძა ხარ? ხო, 50 წლიანი უკვე ფული რო გაქვს ბევრი და ჩელეხი ტიპი რო ხარ. ძვირიც ეღირება ხარ რა იმას. დღევანდელი ფასი თუ გაინტერესებს, რადგანაც ეხა ექსპოზე ვართ რა და მოდი არავის არ დავუმალავ, ექსპოზე ყოველთვის ყველა ფასდაკრებას ვაკეთებთ. ამ შემთხვევაში ამ მაქანის 52 არის. 83-ია რეალური ფასი. ეხლა რა იმაში რომ ვიჯექი უფრო მესიამოვნა რატომ ხარ არ ვიცი რა. იცი რატომ? აგიხსნი მაგის ება იმაში რაღაც ისე ვიწექი რა, რაღაც მალე ის არის რომ ის ბოლიდის სტილის არის, რო კოვშურის იდენი აქვს, ბაქესითი აქვს. სხვანაირი. და შემოკლულია შენზე, ეს არის სრული ისა კომფორტი. ბიზნეს კლასის მანქანა არის ეს და ყველაზე მაგარი, იმ მანქანა ხო იმ მანქანას ხო წინა ორზე ქონდა მასაჟი. ამას უკანაც აქვს. აა რომ უკან რო ჩაჯდე უკანაც ექნება. ზავი თვითონ აკონტროლებს ანუ მას? რა თქმა უნდა, უკან ეს არის ყველაფერს აკონტროლება შეგიძლია აქედან, აი იმ ორიდან და აქედანაც. ეს რა? იგივე სუნამოები აქვს, ყველანაირი იგივე ესე ვთქვათ ფუნქცია აქვს ამ მანქანას. რაც იმას, თუ არა უკეთესი. ო ეს აი ვანო ეს მოიტათა. ეს უნდა გაჩვენოთ რა. შეგინთ აი ეგეთი რაღაცაა ღილაკებია, მონაცვალი. კი, სრულად. ხო, რაღაცა ბევრი ზიზირპიპელოები არა. ზემოთ ჭერი პანორამულია. მზე რამე არ გაწუხებს ეს? 90%-იანი დამცველობა აქვს, ანუ ესე ვთქვათ სინათლეზე. რა, აა, ხო, ეს ნახე მეორე. ეგ ირთვება ჩვეულებრივ. შენი მხრიდან ეხლა აქედან რო უყურებ, ესე ვთქვათ გვერდული.